ახლავართ უმცროსი ფრიდონ სულაბერიძე. მე აქ მუშაობ 4 წელია პედაგოგად ბავშვებთან. ვცდილობთ შევასწავლოთ ქართული ცეკვა. ესენი არიან მეორე კლასში. ასე უკავ შენ პირველ კლასელებს და მესამე კლასელებს. ესე წლების მიხედვით 5 წლის მანძილზე ბავშვები შეისწავლიან ქართულ ცეკვას. ჩვენ ვცდილობთ ბავშვებს გადავცეთ ეს ჩვენი შემოქმედება. 5 წლის შემდეგ ისინი აიღებენ დიპლომებს, ვინც უკვე გამოსადეგი იქნება საკონცერტოდ, რა თქმა უნდა, დავდგავთ ცეკვებს და მათთან ერთად ვითანამშრომლებთ.